შემდეგი კითხვა არის ვინ ეუბნება ხომ ზოგადად რეკომენდებულია რომ ეს ადამიანი არ იყოს მშობელი რადგანაც მშობელს განსხვავებული როლი აქვს ბავშვის ცხოვრებაში უმჯობესია თუ ამ ინფორმაციის გამცემი იქნება შედარებით ნეიტრალური ადამიანი რომელიც რომელსაც ბავშვი იცნობს რომლის მიმართაც ნდობა აქვს თუმცა არ არის თქვათ იმდენად ახლო ადამიანი როგორც ოჯახის წევრია ეს ადამიანი მიაწვის ინფორმაციას თავის მდგომარეობასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ინფორმაციის მიწოდება, რა თქმა უნდა, არ ხდება ერთ დღეში. ესეც საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, რადგანაც ეს ინფორმაცია უნდა იყოს დაყოფილი რამდენიმე ეტაპად. ანუ თანდათანობით ვაწოდოთ. დეტალურად უნდა მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, დიახ. როგორც წესი ვიწყებთ ისეთი ზოგადი საკითხებით, როგორიც არის, რომ ერთმანეთგან განვასხვაოთ ჩვენი გარეგნობა და ჩვენი, ვთქვათ, შინაგანი, მაგალითად, ხასიათი, მაგალითად, თუნდაც იგივე, რომ ჩვენ ყველას განსხვავებული ინტელექტი გვაქვს, ჩვენ ყველას განსხვავებული ტემპერამენტი გვაქვს და ისეთი ზოგადი და აბსტრაქტული ცნებები, როგორიც არის აი ეს საკითხები. და ვიწყებთ იმით, რომ განვასხვავოთ, კარგად დაიჭიროს ბავშვმა განსხვავება, რომ ჩვენ ყველა ერთმანეთგან ვიზუალურადაც, ანუ გარეგნობით განსხვავდება. მინიმუმ განსხვავებული თითის ანაბეჭდი გვაქვს და არ არსებობს ორი ადამიანი, რომელსაც ერთნაირი თითის ანაბეჭდი აქვს და ეს ნორმალურია. ანუ ამაში სირთული არაფერი არ არის, ხო? შემდეგ თანდათან მივდივართ უკვე ტვინის ფუნქციონირებაზე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ქცევის დარღვევები ტვინის განსხვავებული ფუნქციონირების შედეგ შეიძლება წარმოადგენდეს და რადგანაც ეს ორგანიზმის შიგნით მიმდინარე პროცესია და ეს ესე გარედან არ ჩანს, შეიძლება ბავშვს გაუჭირდეს ამის სწორად აღქმა. ასევე კონკრეტულად იმის შესაბამისად, რა მდგომარეობა აქვს ბავშვს, მნიშვნელოვანია განისაზღვროთ, რომ ეს არის არა ავადმყოფობა, არამედ ეს არის მდგომარეობა და შესაბამისად ამ მდგომარეობის, ვთქვათ, მედიკამენტით განკურნება არ ხდება შეუძლებელი. ანუ ეს არის მდგომარეობა, რომელიც შესაძლებელია, თუმცა შეიძლება ისეთი მდგომარეობა ქონდეს, ვთქვათ, რაღაც სხვა დიაგნოზთან მიბმული, რომელიც ის დიაგნოზით თუ წავიდა, ვთქვათ, ეს სირთულეები წავა, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ქრონიკულად მიმდინარე მდგომარეობაზე, ხო? ეს არის მდგომარეობა, რომელიც სხვადასხვა ხარისხით ცხოვრების განმავლობაში ყოველთვის იქნება. რა უნდა გავაკეთოთ? უნდა უარყოთ, ხშირად მოდის ხოლმე პირველი, რაც მოდის, როგორც მშობლებისგან, ასევე თვითონ ამ მდგომარეობის მქონე ადამიანისგან, პირველი არის უარყოფა. თუმცა ჩვენი როგორც სპეციალისტების მთავარი მიზანია, რომ ამ მდგომარეობას თავისი ადგილი ქონდეს ინდივიდის ცხოვრებაში. თუმცა ეს არ იყოს პირველადი, ანუ მან გააცნობიეროს, რომ ეს მდგომარეობა მის პიროვნებას კი არ განსაზღვრავს. ეს არის მისი პიროვნების ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც პასუხისმგებელია თუნდაც იმ არასასურველ ქცევებზე, რომელიც გარემოში ადამიანებს არ მოწონთ და ერთსაც დავამატებ, ეს არასასურველი ქცევები ხდება არა იმიტომ, რომ ეს ადამიანი ცუდია ან მისი არჩევანია, არა, ამას განაპირობებს ეს მდგომარეობა და ხშირ შემთხვევაში ადამიანს პირიქით თვითონ გაცილებით უფრო მეტ კომფორტს უქმნის ეს ინფორმაცია, ვიდრე ის შემთხვევა, როდესაც ვერ იგებს რაშია საქმე, თუმცა აცნობიერებს, რომ ის განსხვავებულია სხვებისგან.